მადლობა, გამარჯობა, ეს არის გაცოცხლებული შოუს 53 ეპიზოდი და აქვე შეგახსენებთ, რომ ჩვენი წარმომდგენია ბეტსონ სპორტი. რაც შეეხება დღევანდელ მონაწილეებს, დღეს სცენაზე იქნებიან გიორგი კალატოზი, გიორგი ქორიძე, ლუკა კალატოზი და უძვირფასესი ცოტნე. ცოტნეს გვარი არ აქვს? გუნდები ესე იქნებით კითხვების რუბრიკაში გადანაწილებულები ქორო და კალა, როგორც გახართ და ვაიმე არ ვიცოდი. რაც შეეხება პირველ რუბრიკას, რევანშის საშუალება ექნებათ ცოტნეს და კალას, იმიტომ რომ წინაზე კნომ და ქორომ აწვალეს გახმოვანების რუბრიკაზე ბიჭები. არ გვაწყობს ჩვენ. რაც შეეხება გახმოვანების რუბრიკას, ამ შემთხვევაში ცოტნეს და კალას გახმოვანებით მოუწევთ ლუკას და ქოროს შესრულება იმის, რასაც ცოტნე და კალა იტყვიან. სიტუაცია რა იქნება და ვინ იქნებიან ლუკა და ქორო, ამას ხალხთან ერთად გავარკვევ ეხა. შეგიძლიათ რამე ადგილი თქვათ, სად ხდებოდეს ვითარება. ბორდელი, არა. აი ეხ ბორდელიც არ გვინდა. თქვა ბორდელი, რომელმა ბორდელი ვინ იყო კაია ძალიან. წამოიყვირეთ თუ გინდათ. ბაღში. აჰა. ეშმაკის ბორბალი. ოღონდ თავს მინდა. ეშმაკის ბორბალი. მოდი, აბანო, კაია. ეშმაკის ბორბალი კაია, მოდი დავტოვოთ ეშმაკის ბორბალი. ეხა ვინ იყვნენ ქორო და ლუკა, ეგეც გავარკვიოთ და ძმაკაცები? არა, ძმაკაცები არა. წყვილი. კაი, შეყვარებულები იყოს რა. მე ძალიან მომწონს. ქორო და ლუკა არიან წყვილი ეშმაკის ბორბალზე და ცოტნეს და კალას გახმოვანების შესრულება მოუწევთ. თუ გაგეცინებათ, არ დაგავიწყდეთ, რომ დენი მოგხვდებათ. ტაკოზე. ვიღაცას ძალიან ეწყინა ეგ ამბავი. დავაი. ერთი შემოწმება არ იბჟუილი. აუ, ჩემი დე წამომოდი რა, ეხა ავიდეთ და ეშმაკის ბორბალზე დავჯდეთ რა. კაი, ნინო, რა გჭირს, როგორ იქცევი, ვერ გავიგე. წამო საყვარელო, წამო. ხო არ გეშინია? ეს ცოტა სიმაღლის შიში მაქვს, ანუ ეს გავიხუმრე წეღან, არ მოდი ბამბის მაროჟნი ვჭამოთ, მოდი, აი. მოდი შენც გაჭმევ, აი. წამო, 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 არ მინდა, არა, გათრია აქ. ორივე ერთად ვჭამოთ ბამბის მაროჟნი. დიაბეტი მჭირს, არ მეჭმევა მე. ო, ვეინი სხვა რამეს კარგად აკეთებ ხოლმე. წამო, ეშმაკის ბორბალზე დავჯდეთ, ვიკატაო, წამო. ნუ გეშინია, მე დაგიცავ, მე ხო ყველაზე მამაცი ვარ დედამიწაზე. ვაიმე. ახ, წელი მეტკინა ვერ ამოვა ვერანაირად. მოდი, აგიყვან ხელში და ისე შეგიყვან ეშმაკის ბორბალში. აა, ვაიმე, ეს ქორწილის რეპეტიციაა, ხო? ვაიმე, კი, როგორ მინდოდა. აგიყვან ხელში. იმედია ბინაშიც მალე შემიყვან. აგიყვან ხელში ან დენი მომხვდება. მიდი მერე ამიყვანე. მიდი ამიყვანე, მიდი აბა. წამო, შევიდეთ. მე იმას ვიმღერებ დამ დამ დარამ დამ დამ. დავჯდეთ ეხა. გადაიხედე რა სიმაღლეზე ვართ. მოიცა ამოვი, ნახე რა ამოვიღე ჯიბიდან. ვაიმე. აუ, მეც მაქვს მაგარი რაღაცა ჯიბეში. თვალები დახუჭე. და თუ მიხვდები რა არის. გააღე პირი. და წინაზე რაც ქენი ის არის ისე? არა, ხო ხედავ, ეს ფელამუშია. აა, ფელამუში ქონდა ჯიბეში. ხო, ახალი წლის მერე ვინახავ, რომ შენ გაჭამო. კაი, ეხა დროს წელავთ, აშკარად ეშმაკის ბორბალი უნდა წავიდეს მალე. კი, მიდის უკვე, ნახე რამ სიმაღლეზე ვარ, გადაიხედე. და ნახე რა შემიძლია, აი წამოხვდები ფეხზე და ნახე რა ვქნა ეხა. ვაიმე, რას აკეთებ? შედეგები რატო შენ გაჩერდი? შედეგები რას აი ხო, კაი, რა გჭირს, რა ვისი გეშინია, კაი. აი ეს ტელეფონი ამოვიღე, მაგრამ არც არ ვაკეთებ ეხა და ჩავიდეთ უკან. ისე ამოვიღე. მეც ამოვიღე ეგრე და აჰა, დავრეკავ პოლიციაში ეხა. ნახე რა გიხნან. გეხვეწები, უთხარი რომ აქ ვარ და გვიშველონ. საშველი არ ჩამიყვანონ, გეხვეწები, გააჩეროს. ალო, პოლიცია? ჩემი შეყვარებული მცემს. არა, არა. კი, კი, კი. არა. ეკიპაჟი. არა, არა. არა. всё, ეკიპაჟი გველოდება დაბლა და ეგ არის. არა, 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 გადავხტები ისე. გადახტები თუ? აუ, უკედან მომაწექ და გადამაგდე. მიდი. მიდი და შენ ვითომ იმას შვები, რა ქვია, მეწინააღმდეგები, მიდი. გადაიხარე უფრო კარგად. კაი, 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 შევრიგდეთ. შევრიგდეთ. შევედი. მოდი ეხა ეშმაკის ბოლბალი. უკვე ნახე ზემოთ ავედით, ნახე? ზემოთ ავედით. ზემოთ რო ავედით. ნახე იქით შეყვარებული წყვილია კიდე. ხო და ნახე ზემოთ რო ავედით, მე ტყუილა არა მოგიყვანე აქ. აი ეხლა დავიჩოქებ ცალმუხლზე და მინდა რომ ხალხი გვიყურებს. რაღაც ხალხი გვიყურებს, სირცხვილია. რაც დიდი ხანია მინდოდა შენთვის მეთქვა. ბოლოს რო დაიჩოქე ცუდად დამთავრდა. მე აი დიდი ხანია მინდოდა შენთვის მეთქვა, რომ აი ამ სპეციალურად ეპილაციაზე ვიყავი აი ამ დღის გამო. პატარა ყუთში დევს ჩემი ანალიზები და მე ეგ ვიცოდი ინდუსი რო ხარ ისე. არა, ჩვენ ნათესავები ვართ. ვაიმე მეც ინდუსი ვარ. ვაიმე მერა ჯუთაი ჯაპანი კურდისტანი ტუნიტა ნანერუ კურდისტანი ტუნიტა ჯუთაი ჯაპანი. აბა არ გეცინებათ და. გამეცინა წეღან, მაგრამ ვერ დაინახე. აი ბიჭებო, ეხლა უნდა გადავიდეთ კითხვების რუბრიკაზე და სანამ გადავალთ, გეტყვით, რომ ჩვენი სპონსორია TBC, რომელიც გვთავაზობს ესეთ ბარათს, რომელიც არის სრულიად უფასო და აქვს ბევრი ბენეფიტი, 2000 ლარამდე განაღდება უპროცენტოდ, კომუნალურების გადახდა უპროცენტოდ და კარგი ბარათია, შეგიძლიათ ძალიან მარტივად აიღოთ მობაილ ბანკიდან. ეხლა გადავიდეთ კითხვების რუბრიკაზე და ვაიმე, რამდენი კითხვა გაქვს? პირველი კითხვა არის, თავს იკლავ, რაღაც გაგახსენდა და გადაიფიქრე. გიორგიმ შეიჭრა, ხო თმა? ეს თოკი ვერ გამიძლებს. ლუკას არს დაველოდოთ ხოლმე. აუ, ეს უნდა გამომეშვა. ა ლუკა არ ჩაიხარ შე ბოლომდე შენ? კიდე კაი. ეს გადაცემაში ერთხელ მაინც უნდა იყოს. ხო, ერთხელ იქნება მარტო. ოიმე რამ სიმაღლეზე ვარ, გადავხტები. ეხა აქედან აღარ შემიძლია. ვა, ლუკა ხტება. გადავხტები. აღარ ვხტები. შეჩემა ძარცვისას გოგო მოგეწონა. ეგ ფაქტია თუ ძარცვისას გოგო მოგეწონა. ანუ მე? აი ანუ ეგ უნდა ვითამაშოთ? ხო. აი მე ვიზამ მაგას. არ გაიძრეთ ფული ბიჭო, ვა რა კაი გოგოა. არ გაიძრეთ. აი ეს უნდოდა ცოტნეს რო ეთქვა. დააგდე იარაღი. არა. დააგდე მეთქი იარაღი. არა თქო გითხარი ეხლა. დაწექით ყველა არ გაიძრეთ. დაწექით. მე აქ დავწვები, შენ მოდი აქ დაწექი. თუ გაინტერესებს ეს იარაღი არ გერჭობა. ხელები მაღლა, ტრუსიკი დაბლა. კაი იყო. არა, ჯერ არ ჯერ არ ვართ მზად. პორნო ვარსკვლავი. ლაზო GX წერს, ორდღიანი უძილობის შემდეგ ავტობუსში ასაკოვანი ამოდის და შენ გიყურებს. მოდი ბებო, მოდი დაჯექი, მოდი. აა და მეტოვებინა ის კითხვა, აზრი არ გვაქვს, იგივე გააკეთებს. აა, მოდი, დავბრძანე. ნოტში გვწერს. დემონი ხარ და ადამიანები ყველაზე უცნაურ გარიგებას გიდებენ. აუ, რას მომიწოვ, კაცო, არ მინდა, ეგ აი. ტრაცი დაგალე ნუ კიდე გადი. რა პატარაზე შეგადებინო, კაც, დემონი ვარ. აუ, გააკეთე რა. არ ვიცი, ეს გაჯი და ლესვა და გამანებია, წავი რა. დემონი ვარ, რამე კარგი მთხოვე. აი, სარეცხი მაქანაში რო შეხედო, აბა. დემონო. აბა გესმენ, აბა. ჩემი ძმა რომ მომახარშინო თუ შეგიძლია. ხო. აი დემონო, ეს გოგრა მოგიტანე, აი. აი ესა. გადი გაეთრიე იქით. აი კაცი გვწერს. კაი კაცი დარბაზში და მივესალმოთ მინდა. აი კაცი დარბაზშია ეხლა. ჩვენი უცვლელი ავტორი თემების. და ჩვენ გათამაშება გვაქვს Facebook ჯგუფში, მიმებს, ვიდეოებს, რავი, ნებისმიერ რაღაცას თუ გამოაგზავნით თვის მანძილზე, საუკეთესოები კვირაში ერთხელ დასაჩუქრდებიან ჰუდით, ჩვენი არც ერთს არ გვაცვია ხო ეხლა? <laughs> მაგრამ განახებთ. სიტყვაზე გვენდობთ. და თვეში ერთხელ იქნება რაღაც კარგი პრიზი ბეტსონ სპორტისგან. ამ შემთხვევაში პირველი იყო PlayStation 5. ეხლა კიდე შეგვიძლია კაი კაცი ავიდეს სცენაზე და კაი კაცი, თუ არ დაგეზარება რა, შენი ჭირი. აა, აგერ, წინ ვერ ხვდები. მე იქეთ ვეძებ სადღაც ბოლოში. ცოტა ნასვამია ცოტა და. მოდი, ამო. დიდი მადლობა გადაგირთვით. გერეცება, ეგ არის. მშვიდობაში ძალიან დიდი მადლობა. აი, რა თემა მოგვწერა რო გაიგებთ ესე ბედნიერები. ხუდი დააბრუნე. კაი კაცი გვწერს, რატო შეიძლება გამოგაგდონ ორგიიდან? არა და აა არ აი ვისი ბრალია. არ გავს ეგეთ ადამიანს. აუ, აღარ გიკბენ, კაი რა. კარგით რა ბატონო გია, სამნი ვიყოთ რა. გოგო მეგონეთ, აუ. კაი ხო ვიბანავებ შემდეგზე და ისე. გადი გაეთრიე აქედან, გადი ენას რომ იტლიკინებ აქ. გადი, ხო გითხარი, გაიპარსე. ხო, გადი იქ. ჩემი არ არის ეგ. ნო, ვიქნები რა. ვიქნები რა. მეც ვიცი, აი გაი როგორ ვიქნები, ცოტა ხანი ვიქნები რა. ბოლო ჯერ. ბოლო ორი წუთით. კარგი. როგორ უნდა? კაკო, მაქედანაც გამოგაგდე. კიდე ნასვამი მოვიდა. გაიყვანეთ კაცო ესა, გაიყვანეთ. კაც რა. აუ გვაგდებენ, წამო ცოტნე გვაგდებენ. გვაგდებენ ცოტნე წამო. ო, რა იყო? ორჯერ ქენი? სამჯერ. აი ხო აღარ დაგაფსავ. ჰა? შუა ჩხუბისას ტუალეტში მოგინდა. მოდი ბრატ, ერთი ჩავიცოცხოთ, მოდი. აა ვიდგეთ, ვიდგეთ. რა იყო ბიჭო, ჩაიჯვი, ჰა? არა? რა ჩავიჯვი ბიჭო? ცოტნე წამო კალას ურტყამენ, ცოტნე, ცოტნე. წამო ბიჭო, აბა უკან გავიწიე. ხო, ტუალეტი ხო არის მანდ. წამო, წამო, წამო. წამო, აბა სადარბაზოში შევიდეთ იქ ცოტა ხანი. გარეთ რო დაგელოდო. მე შევალ. და პატარა საქმე მაქვს. შენ ბიჭო, იცი რას გიზავ, ჰა? რას? დაგაჭვავ თავს. გია გაბუნია გვწერს, რა არ უნდა დაწერო კაცების ჯგუფში? რა არის ოთხი კაცი რო დამდგარ ხარ და იცინით და ჩვენც გაგვაცინეთ. მაგ ჯგუფში არ იყო ხო საუბარი? ბრაცი ჩიტო შემისივდა და ეს ძალიან დიდი ხო არ არის ბაც? ბიჭებო, ძალიან რო არ მიჭირდეს, აი ჩემი ტრაკის ფოტოებია. და ვინმეს თუ დაინტერესებს, წინაც ბიჭებო, აქ პასივი ხართ ვინმე? დავასტოპე იმას. აი კაცი გვწერს, სახლის კარის დაცვის უცნაური მექანიზმები. Fuck! Ow! Fuck! Fuck you, bitch. დიახ. რა არის ეს რა გიყენია? არა, რაღაცა ჩინური. გაჯვი აქედან, ვავ! გაჯვი აქედან. ძაღლი ყავთ მე მგონი. შენი დედა გადი იქით! შენი მოიხსენი. მე იმედს უყურებენ. მოიხსენი. მოდივარ, მიდი, მიდი და. მოდი. თქვენ ვინ ხართ? დაცვა ვარ მე. რისი? კარის. ხო არ გცივათ. ხო არ მოვდიოდი აი. ეხლა ძალი თქვა დებილურად. თორე რა კარგი იყო. მოდი ახლა კარგად ვქნათ. შეგაგინეს, მაგრამ ჩმორი ხარ. ავიმაბია. ცოტნე წამო ბიჭებს გვაგინეს ზემოთ და ცოტნე. შეგაგინეს და არაფერს არ ეტყვი? მე აყვანილი ვარ სიცილე იქ. ვის აგინებ ბიჭო? აუ დედა! მოდი ერთ წამს ერთ იყავი აქ. მოვა ეხა. აი? შენი დედა ქალი ხარ და არაფერს რა ქალი ვარ ბიჭო, მოდი აქ. მოდი აქ. შენ ბიჭო, მოდი აქ. არაფერი, როგორ? ყველაზე უცნაური რამ რაც შეიძლება დააზღვიო. აი ის რა ქვია? დაეზღვევა? არა, აი ჩახარშულებს უკვე ვეღარ ვაზღვევ. ზედმეტად ახალი ვითარი მართლა. ველდანია თუ ეს არის? ბიჭო რა არის, მაგრა გცემ ეს? აა დაზღვევება ჩაჩება. კაი, შევალ და დამაზღვიე. რა, აბა, რამდენ პროცენტში? აუ, გამარჯობა, ღვიძლის დაზღვევა გვინდა. პაციენტი რომ ანახოთ თუ შეიძლება. პაციენტი, აი. ცოცხალი არის? კი, აი. ლა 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 ლა. გამარჯობა, მყესების დაზღვევა გვინდა რა. მყესები როგორ გაიწყვიტა ყ თუ? აბა, აი, აი. აა. მანქანა რო დამიზღვიოთ რა. დიახ, აბა მანქანა, აბა. რა, აი, პი პი. არ მყავს ხო ჯერ, მაგრამ მეყოლება და მე რო დავაზღვიო. შენც მახარეს იმედზე ხარ? ხო. რა უკაცრავად მანქანა რო დამიზღვიოთ თუ შეიძლება. ა, ეს არის. დიახ. ეხლავე. ოპა! აი, ესე ოპა. შეგიძლიათ უკვე? დაზღვევა. ჩემს გვერდით. მოგითხარი არ გამოვატყო. გამოვიდა. გამარჯობა აბა, მორჩებიან და ეხლა გავაკეთებ. დიახ, დიახ, არა. გამარჯობა აბა, რისი დაზღვევა გნებავს? იცით, ევროპაში მივდივარ და სამოგზაურო. არა, ვიცი მანდ როგორი ამბები, ანუსი რო დამიზღვიოთ რა თუ შეიძლება. მანდ ისეთები ხდებაო, გავიგე. შემახედე აბა. ახალია. ხელი არ დაუკარებია არა. ეს თემა შემთხვევით არ ყოფილა. დღეიდან ჩვენი ახალი სპონსორი არის TBC დაზღვევა. არ ვიცოდით. რომელიც გვთავაზობს პროდუქტს ავტოპასუხისმგებლობის დაზღვევა, რომელიც შეგიძლიათ 17 ლარად შეიძინოთ და 10,000 ლარამდე აგინაზღაურდებათ ნებისმიერი, რასაც დააშავებთ ის. პარკინგზე შეგიძლიათ მიარტყათ, მოარტყათ მანქანას. შეგვიძლია არა, თუ მივარტყით. ბიჭო, იცი რა არის? შეგიძლიათ მიარტყათ პარკინგზე, შეგიძლიათ მიარტყათ. თავისუფლად ხარ, მერე არ ნერვიულობ, ფეხებზე გკიდია უკვე და კაია. ან თვეში ღირს 17 ლარი. კი, მე ვიცი, მაქვს და კარგია და მეც რომ მეყოლება მანქანა, აუცილებლად დავაზღვევ. მახარას გაკეთებულ მანქანას დავაზღვევდი მე. მაგას არ დააზღვევენ. მადლობა ძალიან დიდი. ზერო გვწერს, ძმაკაცმა პორნო ვარსკვლავი მოიყვანა ცოლად. რავი და აი ცოლიც მოვიყვანე რა. არა, ფოტოები მანახე. ფოტოები არა, მაგრამ ვიდეოებს გაჩვენებ ეხლა. აი. ნახი მაგ. ვა, თამუნა. თამუნა კი არა ის კიდე. აღარც ბოზი აღარ დაუძახო, გეიგე? აუ, თქვენი დიდი გულშემატკივარი ვარ სხვათა შორის. აი, რომელი ის მიყვარს თქვენ იცი? აი, რო გათხოვდებით და მერე ძმა იმის ძმაკაცთან რო ღალატობთ, აი ეგ არის ჩემი საყვარელი ის არის ეგ. პეტრე გვწერს, ვეფხის ტყაოსანის პერსონაჟები ჯენზი რომ ყოფილიყვნენ. რა გატირებს? დამბლოკა ყველგან მახსოვს. ავთანდილ, გამომხედე. ავთანდილ. ავთანდილ არა, ავთო. ჯერ ესე ერთი. აუ, ქაჯეთის ციხეშია ძალიან მაგარი. ავიდეთ. კაი, ბიჭი რო ტირის red flag-ია რა. აი ტარიელი ისეთი ძლიერია, ვეფხვებს ხოცავს. ფუ. საწყალი ცხოველი. უკბინა და დამავიწყე. გიორგი გეიმერი გვწერს, ყველაზე უცნაური რამ, რასაც ლომბარდში აბარებ. დაიწყებთ ახლა თუ? აი არ გვინდა, არ გვინდა. ზავი დავდოთ ახლა და აი. მე გენაცვალე. გაიმარჯვა ძმობა. ჩაიბარე, ჩაიბარეთ, არ არის დამწვარი ეგეთი. გუნდის თემა წამიკითხე. ყველაზე უცნაური რამ, რასაც ლომბარდში აბარებ. კი, გაპარსულია უკვე კაცო, აღარ მოგიწევთ თქვენ. აი. გუნდიშ თემა წამიკითხე. ყველაზე უცნაური რამ, რასაც ლომბარდში აბარებ. მე პატარა ქართველი ვარ, კავკასიის მთების შვილი, ძაგანს ხრუმით სხვაგან ყოფნას მირჩევნია აქ სიკვდილი. მოგაცრავათ. აი ამეებს იბარებთ? არა, ნახმარ განდონებს აღარ ვიბარებ. ისა უხმარებს, უხმარებს. უხმარებს? კი. აი მოვიტანე თესლის ბიდონი და ისა. მე რა შუაში ვარ, იმის მოფიქრებული იყო. პატარა კასრით მაქვს. სექსის დროს პიროვნების გაორება გაქვს. და ხელს ჩამიცურებ ქვემოთ. კი. რა ოჯახში ისევ და ეს აი. აუ, იცი რას გიზავ? აუ, მეჩქარება. ბოდიშით. აჰ, ვაიმე! აა. მალე მორჩება. ესე არ მოსწონს. რა, მოდი ესე აქ გაჭერდი. უ რა კარგი ხარ. უფ. აუ, ჩემო პატარა გუგულო, პატარა მატარებელო. აა ეს რა არის, ლეიდი ბოი ხარ? აუ რა, აა აუ აა. მიყვარხარ ყლეო. აუ იცი ეხლა რას მიზავ? აუ რას გიზავ კაცი? ხელი აუ. კიდე კენი. გადავიდეთ? სამარლის პოდკასტები სხვანაირი იქნება ამიარად. ნუცა, ნუცა გვწერს. ეხა გვწერს ამ მომენტში? ტურისტულმა სააგენტომ არასწორ ადგილას გაგიშვა სამოგზაუროდ. აჰ, ეს სად დედის ტრაქში? დიახ, ზუსტად აი. მე ბალიზე მინდოდა და ნახუიზე გამიშვა. რაღაც მომწერია. რაღაცა მე მგონი ხო. შენ ერთი მოიწიე აქეთ ჩემი დედა. დაიცა, მე რომელ აფრიკაში ვარ? რომელში და მომივა? აბა, როგორი კმაყოფილი ხარ? კმაყოფილი კი არა. კორეა როგორ შეგეშალათ? აუ, სამხრეთი და სულ მეშლება და აი. მე მგონია ძალიან კაია ეს კურშნაჰი ტოჩკა და რავი მაკდონალდსაც ჯობია ეხა და რავი. არაფრით არ ჩამოუვარდება და მგონი ჩვენც უნდა შემოვიტანოთ. აფთიაქში ბუასილის სანთლებს ხიდულობდა, ქრაში შემოვიდა. მადლობა დიდი გაიხარეთ. ვაიმე. მადლობა. რა ლამაზი დღეა, რა ნათელი წვერია. არ მაქვს დაბადების დღე. მადლობა. ცოტნე, აქ რა გინდა, რას ყიდულობ? აი ის რა ქვია, აი ტუჩები მისკდება და აი არ გინდა. რა არის ეს? სანთლებია. რად გინდა? აი ტრაკი და როცა ერთხელ წაუკიდებ საღამოს გელოდები. როცა კარტოფილი შეწვი და აღმოაჩინე რომ თხემალი არ გაქვს. ვაიმე! მე კარტოფილი მიყვარს მაიონეზით შეჩემო. ახალ ტყემალს არ უხდება კარტოფილი. ვინმე სხვა გაქვთ ვერსიები, იმიტომ რომ ამოვწურე მე უკვე. გადავიდეთ. გაგაჩერეს მანქანის არაფხიზელ მდგომარეობაში მართვისას, როგორ არ უნდა იმართლო თავი? გამარჯობა. ნასვამი ხართ? სიყვარულის სადღეგრძელო როგორ არ დამიერი? აა. აი. რა არ დასვამი ხარ თუ რა? თბილისის დაზღვევა მაქვს კაცო. აა. მაგრამ ნასვამზე მაინც ცუდად გაიგებს ხალხი. არა, იუმორში. 8 მარტს აღმოჩნდა, რომ ყველა ქალი გაქრა. ყოველთვის მომწონდა პუტკურნა ბიჭები. გამარჯობა, ეს თაიგული რა ღირს? თაიგული რა ღირს? პიდარასტი ხარ ბიჭო? ჰა? აა, ჩემთვის მინდა. ადი გააჯი აქედან. აი ეს ყვავილები გვაქვს და აი ეს რა ღირს? ეს 500 ლარი. ამბავია, ძმაკაცისთვის მინდა ეხლა რა. გოგოსთვის კი არ მინდა. რომც მინდოდეს. მამისთვის? ქალბატონო, ეს ყვავილი რა, ვაიმე, სად გაქრა ეს ქალი? კაი იყო თორე, ხო? მოვიპარე. ყველა გეის გილოცავთ 8 მარტს. მადლობა, მადლობა. მაგარი coming out-ი იყო. რომელი იყო? თვითონ არ იცი. ვანო მთვარეზე გვწერს. კიდე მანდ არის? VR-ში პორნოს ყურებისას შემოგისწრეს. ოუ, ეს მაგარი ეპიზოდია ძალიან. აუ, ქორო მაგარია რა. აუ, ქორო მაგარს ღადავა. ლუკა რა არის, რას უყურებ მანდ? არაფერს კაცო, ფილმი მაქვს. ხო? ხო, ფილმი. აა, რას უყურებ? აუ, წიგნს ვკითხულობ. და შარვალი რატო გაქვს ჩახდილი? ოი, ჩამძვრა. ეროტიულია რამე? ხო. რა არის, რას აკეთებ? ვახ. რა, მე ძახდი? ხო. გავიდეთ ჩვენ, ხელი არ შეღუშალოთ, დავტოვოთ. ანუ რამდენი ხანი გრძელდება? რას აკეთებ, ქორო, რა? აა, წიგნს ვკითხულობ. არ გადი იქ. ვა, კაი ბიჭებო, მადლობა. მორჩა? კი, კითხვების რუბრიკა მორჩა. ეხლა უნდა გადავიდეთ ბოლო რუბრიკაზე დღეს, რომელიც არის თემატური რესტორანი. ორი თქვენგანი იქნება დეითზე რესტორანში და ორი თქვენგანი იქნება მე და ლუკა ვიყავით უკვე. ხო. ორი თქვენგანი იქნება ოფიციანტი, მიმტანი და რა თემაც ამონათდება ტელევიზორში, მოგიწევთ იმ თემატიკით მომსახურება წყვილისთვის. ვაიმე ლიზიკო როგორ ხარ? კარგად, თინა შენ? ჩვენი მაგიდაა, ხო? აუ, ხო, მოდი დაბრძანდ. შევკვეთოთ ხო რამე? ჩემ როგორ ახარ მითხარი რა. აა შია მთელი დღეა გელოდები და. არ გეტყობა რაღაც 3 საათი დააგვიანე. დიახ, შევკვეთავთ რაღაცას. აი ჩამოსქროლეთ და ნახეთ. მადლობთ. გაყევით For You-ზე. For You-ზე გვაქვს ძალიან კარგი მენიუები. ჩვენ მენიუს მოგართმევთ არაჩვეულებრივი ტიქტოკერია კორსიზი. ვაიმე ეს ბიჭი ვიცი ეს რო. იმას გაცოცხლებული სცენაზე ხო, იმედს იხუმრა. ეგ ბიჭია, თინა, ხო. ლიზიკო, მენიუ, თინა, ის მე ლიზიკო. ეს, გვაქვს ეს და გვაქვს ეს წვადი ქაბაბი. აბა, ესე ხელები ავწიოთ, ხელები ავწიოთ. ჩაწიეთ ითი თუ კანჭი ოდესმე გიჭამიათ. კანჭი მიჭამია. ჩაწიეთ ითი თუ მწვადს ახლა შეჭამდი. არა, მწვადი არ მინდა. მე შევჭამდი. აი, გოგონას მწვადი. მე მწვადი. ზარის ხმაზე შეიცვლება ხოლმე თემატიკა რესტორნის. კარგი, შეიცვალოს, აბა. ეს სადაური რესტორანია? ეს როგორც მითხრეს არის ჩინურიო. იაპონური. იაპონური არის? როგორც აღმოჩნდა, იაპონური არის. ვაიმე როგორი თავაზიანები არიან ეს იაპონელები. სუშის შევჭამთ მაშინ. დიახ. დიახ. სუში იქნება? რა, სუში? სხვათა შორის რასაც ამ მაგას აკეთებთ, ეგ რასისტულია ცოტა არ იყოს. სუში არ გაქვთ? სუში დაგვჭამ? რომელი სუში გაქვთ, რომელი? ხილის ასორტი გინდათ? რა ხილის ასორტი არ შეგვიკეთია ჯერ არაფერი. დავიხურებ ეს ეხა. დაიხურე ამ ჩემ მიტანებებში შეჭემა. კარგი სტრაგებს? რამე პრობლემა ხო არ გაქვთ? პრობლემების მეტი რა აქვს, საჭმელი ვერ მოუტანიოთ ბიჭო, რა არის? ხო. სუში, სუში. ხო? სუში, სუში. სუში. სუში გინდათ, სუში. რა ვიცი ახლა. უკაცრავად, ზეზვა? ზეზვა. მამონტის ხორცი სად იპოვე? აი ეს ქვარი და რომ მოგვიკაწროთ შეფასება ძალიან. ვიღაცა ხუთი ვარსკვლავი პირველყოფილები არიან და ვიღაცაები არიან. ხუთი ვარსკვლავი. თინა, თემატურ რესტორანში მოგიყვანე დამიჯერე, ძალიან მოგეწონება აქ მოსვლა. არა, ეს ბიჭი რაღაცნაირად მიყურებს. არა, ჩვენ არ ვართ. ჩვენ არა. ჩვენ მეგობრები ვართ. ხო, შეუკვეთავთ რაღაცა, სუში მინდა, სუში. სუში? სუში. სუში. კალიფორნია როლი. გადაგიწმინდათ. მე მგონი აქეთა ჩემი იყო. წესიერად. ყველა რამდენჯერ გითხრა? უკაცრავად, მეორე ოფიციანტი მე მგონი ტირის და რა გინდა შენ რა? საჭმელი იქნება? არის საჭმელი აბა, და. მომიტანე რაღაცა აი რო ყავა დალიე. ყავა. უკაცრავად, ლუდი გთხოვეთ ჩემ. ჩავაფურთხე მაგაში. მოდი აქ შენ. შენ რა გინდა? რამდენჯერ გითხარი, მაგდენი ხარ, ნუ ჩარდავი მეთქი ვიღაცებთან თქო. არ გითხარი? ალო. ვიღაც ორი ყლის გამო მეჩხუბება ეს თვითონ. რა მიაგერცხე და? მე რა უთხრა? ავღელდი რა ძალიან დიდი არა, ჩვენ არა, არაფრის თავი არ მაქვს ეხა ძალიან. ერთი წამი რა. არაფრის ნერვები არ. ჩემო არაფერი არ უთხოვ ერთი წამი. ძალიან გაბრაზებული. ჩვენზე თქვა იმან ყაებიო? მე მითხრა მე არა. არა, შენ გეტყოდა კი, მაგრამ ჩვენზეც ხო არ თქვა. აუ რა არის, რა გინდა, წადი რა! ეს კიდე სად არის? ადექი? ვათა! ეს აქ უნდა დადო, აქ უნდა დაგედო ეს? გითხარი არ დადო მეთქი. შენ კიდე ვერ უნდა მიხვდი ამაზე რო ზდიხარ? ეს კიდე ჩემი მას აქ რატო უდებ? ვაიმე მოიფიქრეთ ეხა რაღაცა სანამ ჩეკი მოგვიტანე. რა გნებავთ? რას მივაწერო თქვენი ისტერია? უკაცრავად, ძალიან ცუდი მომსახურებაა თქვენთან და არ გვინდა რა. რა გირჩევნია? ჩაქაფული გირჩევნია თუ გირჩევნია მწვადი? მე მინდა ჩაქაფული. მომისმინე? ჩაქაფული არა გვაქვს. გვაქვს ნახე რა მაგარი მწვადები, აი ნახე ანახე. მე მინდა ჩაქაფული. მომისმინე ჩაქაფულო. მომისმენები. მარტო ჩაქაფულობ. კახელი ბავშვები მთელი ღამე ხარშავდნენ ჩაქაფულს და შენ გეჭამა. შენ ჭამა არ გინდა არა? დებილად ჩამოგიყალიბებია თქვენი მეწყვილე ქალბატონო რა. სუფრის დაწყების სადგიგრძელო როგორ არ დაგელია. აღარ მინდა დალევა, აღარ ჭამა არ მინდა, ქვითარი მომიტანეთ და წავალთ. წვადი ტოლმა ბასტურმა. მოგონილი სიმღერა. შებრატული გეები. გვაქვს მენიუ და აირჩიე წვადები და ჩახოხბილი, წრელი შოთის ზეპურები, ედელ ჩურჩხელები, ღვინის სავსე. აა რა ძლიერ გაღვიძე. აი მესმის, აი მესმის, აი მესმის. მესმის. გავიგეთ ხო, გავიგეთ. რას ინებებთ? რა რაც ვინებებთ, მივდივართ, всё. უთხარი რამე რა. რაღაც მეყოლეთ და აუფ. წავედით ჩვენ და დაჭექი გენაცვალე ორი სხვა რესტორანში მივდივარ, არ მინდა ძმაო არა დაჭექი კაცო, მაგრამ სკამი რა თქინდა პრინციპში ეს. აგერ მოდი დაჭექი რა. იქით მაგიდაზე ჭირდება. არაფერი გიჭირს შენ, ადე, ადე. ადე, ადე. არაფერი გიჭირს ეხლა ისე. ან ეხლა ანგარიშს მოიტანთ, ან არ ვიხდით და ისე. მოკიდე ხელი ისე შეჭამენ ისე. რა თქინდა ეს გამოიტანე აქეთ, ან იქით დადე რა. წამო ერთი თუ ძმა ხარ. წამო ვაფშე. არა იდუს აქ, კაცო. სად მიდიხარ ე? ფული არ გადაგიხდია ე? თქვენ რა არის ჩვენ რატო ბავში ტიხლით ტრაქში გადააგდეთ თქვენ? მადლობა ბიჭებო, ძალიან კაი იყო. გაიხარე გუნდა. დარბაზსაც აშკარად ძალიან მოეწონა. დიდი მადლობა ჩვენს წარდგენს, ბეტსონ სპორტი არის ჩვენი წარდგენი. ასევე არის TBC ჩვენთან ერთად და და 5-0 იყო ჩვენთან ერთად. დღეიდან უკვე TBC დაზღვევაც არის ჩვენთან ერთად. ძალიან დიდი მადლობა. და 5-0 ვინ დალია ყველაზე მეტი ტრადიციულად ცოდნე? Rock and roll baby. დღეს ჩვენ შოუში მონაწილეობდნენ გიორგი კავატოზი. გიორგი გორიძე! ლუკა კავატოზი! მე ბოლოში მაცხადებ. და უმშვენიერესი ცოდნე! მომავალ შეხვედრამდე!.